მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტუბერკულოზის შესახებ ზოგადად და განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში. ტუბერკულოზის გამომწვევის შესახებ, მისი გავრცელების შესახებ, როგორ ვრცელდება, რა გზებით შეიძლება მოხდეს ტუბერკულოზის გადაცემა, ბავშვებში მისი განვითარების ფორმების მიხედვით, ფორმების და სიმპტომების შესახებ. Da sabolot im საშიშროებები შესახებ, რომელიც შესაძლებელია ახლდეს და ახლავს ტუბერკულოზს. Ტუბერკულოზი მსოფლიოში ყველაზე მეტად გავრცელებული ბაქტერიული ინფექციური დაავადება და მას იწვევს ტუბერკულოზის მიკობაქტერია. Ყოველწლიურად მსოფლიოში ტუბერკულოზი დაავადება 8 მილიონი ადამიანი და კვდება 2-3 მილიონი. 2012 წელს მსოფლიოში ტუბერკულოზი დაავადდა 520,000 ბავშვი და მოკვდა 74,000, თუმცა ეს რიცხვი არ არის სრული და რეალურად უფრო დიდი რაოდენობის ბავშვები კვდებიან. საქართველოში ტუბერკულოზის ავადობის მაჩვენებელი ბოლო წლებში 120 და 134 შორის მერყეობს. Ეს ციფრი ნიშნავს იმას, რომ ყოველ 100,000 მოსახლეზე ტუბერკულოზის ავადობა არის 120-134 და საკმაოდ მაღალია და ამის გამო საქართველო მიეკუთვნება ტუბერკულოზის მაღალი გავრცელების ქვეყნებს. Tuberkulosis გადაცემის გზა ძირითადად არის აეროგენული გზა, ჰაერწვეთოვანი გზა და იგი შეადგენს გადაცემის გზების 98%-ს. Ინფექციის მთავარი წყარო არის ფილტვის ან ხორხის ტუბერკულოზით დაავადებული ადამიანი, რომელიც ლაპარაკის, ხველის, ცხვირცემინების ან სიმღერის დროს გამოყოფს ტუბერკულოზის მიკობაქტერიების შემცველ წვეთებს და ამ წვეთების ჯანმრთელ ორგანიზმში მოხვედრისას, როდესაც ადამიანი მათ ჩაისუნთქავს დაბინძურებულ ჰაერს, შესაძლებელია მოხდეს იქ ამ მიკრობების გამრავლება და დაავადების წარმოქმნა. ჩვეულებრივად ინფიცირებისათვის საჭირო არის 5-დან 200-მდე მიკრობი, თუმცა დადგენილია ისიც, რომ ერთ მიკროორგანიზმსაც კი შეუძლია დაავადების გამოწვევა. დადგენილია, რომ მიკობაქტერიების გამომყოფი ადამიანი წელიწადში სანიტარული ნორმების დაცვის შემთხვევაშიც კი ასნებოვნებს 10-15 ადამიანს. დაავადების გადაცემა იშვიათია ბავშვებისაგან, განსაკუთრებით 12 წლამდე ასაკში. ბავშვებს ხოლმე იშვიათად აღენიშნებათ. მათ ნახველი მცირე რაოდენობით აქვთ და არ შეუძლიათ ისეთი რაოდენობის პროდუქცია, ნახველის პროდუქცია, რომ შეძლონ გადაცემა მიკროორგანიზმებისა. Tuberkulozit დაავადებულ უფრო მოზრდილ ბავშვებს და მოზარდებს კი ჩვეულებრივად მათ ემართებათ მოზრდილთა ტიპის ტუბერკულოზი, ანუ მეორადი, ანუ რეაქტივაციული ტუბერკულოზი და მათ ჩვეულებრივად შეუძლიათ მიკროორგანიზმების გადაცემა და დასნებოვნება სხვა პირების. დასნებოვნების მეორე გზა, მნიშვნელოვანი გზა, ეს არის დაინფიცირებული არაპასტერიზებული რძით ან რძის შემცველი პროდუქტების საკვებად მიღების დროს, როდესაც ეს ცხოველი, რომლისგანაც მიღებულია რძე, ავად არის ტუბერკულოზით. დაავადების გადაცემა უფრო იოლი არის მჭიდრო კონტაქტების დროს, ოჯახური კონტაქტების დროს და როდესაც კონტაქტი არის ხანგრძლივი დროით. თუმცა შესაძლებელია შედარებით იშვიათი კონტაქტების დროსაც. ამიტომ ბავშვებში ტუბერკულოზის დიაგნოზის გასაღები არის კონტაქტი ტუბერკულოზით, ფილტვის ტუბერკულოზით დაავადებულ მოზრდილთან. აქ წარმოდგენილი არის სქემა, რომლის ცენტრშიც არსებული ცირე წრეები მიგვითითებენ მჭიდრო კონტაქტს. ეს უფრო ხშირად არის ხოლმე ოჯახური კონტაქტები და განსაკუთრებით ბევრი არის ეს წერტილები აქ. შემდეგი წრე არის, აი ეს წრე არის რეგულარული კონტაქტები. არა ოჯახური, არამედ თქვა სამსახურში, სკოლაში, სტუდენტებთან უნივერსიტეტებში, საბავშვო ბაღებში კონტაქტები. ხოლო უფრო გარეთა წრე კი ეს არის შემთხვევითი კონტაქტები. Ეს არის თქვათ ტრანსპორტში ან სხვაგან, თქვათ საზოგადოების თავშეყრის ადგილზე მოხვედრის დროს კონტაქტები. დადგენილია თვითფრინავის მგზავრობის შემდეგაც კი ტუბერკულოზით გადაცემის შემთხვევები. გადაცემის შანსი იმატებს მაშინ, როდესაც დაავადებულ ადამიანს აღენიშნება ძლიერი ხველა
და ნახველი შეიცავს მიკობაქტერიებს. დაავადებ თუ დაავადებულ ადამიანს აქვს დიდი ინფილტრატი ან ღრუ ფილტვში. Თუ ცუდად ვენტილირდება ის ჰაერი, რომლითაც სუნთქავენ დაავადებული და ჯამრთელი ადამიანები. ხშირი და ხანგრძლივი კონტაქტების დროს უფრო მეტი არის გადაცემის შანსი და თუ ბავშვს აქვს სუსტი იმუნური სტატუსი. Раз ნიშნავს туберкулёзით ინფიცირება და დაავადება. ზოგჯერ უკვირს ხოლმე მშობლებს, რაშია საქმე ინფიცირება, ვახსენებ ინფიცირებას ან დაავადებას და რა განსხვავება მათ შორის. Ну, რა თქმა უნდა, განსხვავებული ცნებებია ესენი. Ამჟამად სოფლიოს 1/3 ინფიცირებულია туберкулёзის მიკობაქტერიით. თუმცა ნორმალური იმუნიტეტის მქონე ორგანიზმში დაავადება არ ვითარდება და იგი სრულდება მხოლოდ ინფიცირების სტადიაზე. Რა არის ინფიცირება? Არის ინფექცია, დაავადების კლინიკური ნიშნების, სიმპტომების, რადიოლოგიური მონაცემების, გარეშე და ასეთი ადამიანები არ გამოყოფენ მიკობაქტერიებს. იმიტომ რომ ისინი არ არიან ავად, მათ არ აღენიშნება დაავადების არანაირი სიმპტომი. მაგრამ როგორ დავადგინოთ, არის თუ არა ადამიანი ინფიცირებული туберкулёзის მიკობაქტერიით? Ამ ასეთ პირებს დადებითი აქვთ პოზიტიური აქვთ მანტუს კანში და ტესტი ან კვანტიფერონის ტესტი, რომელიც შედარებით ახალი და ძვირი კვლევა, მაგრამ მანტუ ხელ მისაწვდომია. Ამ სურათზე წარმოდგენილი არის ეს მანტუს ტესტის შედეგი, პოზიტიური შედეგი პირველ და მეორე სურათებზე ორივეზე და ეს წესი როგორ ისაზღვრება მისი ზომა. Და ჩვეულებრივად საქართველოში თუ არის ეს ჰორიზონტალური ზომა შემკვრივებული, გაწითლებული ადგილისა 10 მმ-ზე მეტი ითვლება პოზიტიურად. ასეთი ადამიანები ითვლებიან туберкулёзით ინფიცირებულად. Туберкулёзის ჩხირი ინფიცირებულთა დიდი უმრავლესობა 90% არავადდება туберкулёзით. მაგრამ დაახლოებით 10%-ში აქტიური туберкулёзი ვითარდება. დაავადების ყველაზე მაღალი განვითარების რისკი არის პირველი 2 წლის განმავლობაში, თუმცა სიცოცხლის შემდეგ განვლილ მომავალ ცხოვრებაში შესაძლებელია მოხდეს ინფიცირებიდან დაავადებაში გადასვლა. რა შემთხვევაში ხდება ეს დაავადების განვითარება? მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ინფიცირების შემდეგ დაავადების განვითარებას განაპირობებს, არის მიკობაქტერიების სიჭარბე. ანუ თუ ადამიანი, რომელიც ავად არის, ხველის დროს ალაპარაკის დროს გამოყოფს ნახვას, რომელშიც არის ძალიან დიდი რაოდენობით მიკრობები, ასეთ შემთხვევაში დაავადების გადაცემა რა თქმა უნდა უფრო იოლია. და ასე ჩვეულებრივად, როდესაც წერია ხოლმე ნახველის პასუხში, რომ მჟავა გამძლე ბაქტერიები დადებითი, თქვათ 1+, 2+, ან 3+. ეს არის ძალიან საშიში, იმიტომ რომ მიკროსკოპით მიკობაქტერიების დანახვა შეიძლება მხოლოდ მაშინ, თუ ნახველის 1 მილილიტრში არის 5-დან 10000-მდე მიკრობი. წარმოვიდგინეთ, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი ეპიდემიოლოგიური მაჩვენებელია. დაავადების აქტიურ ფორმაში გადასვლა იმატებს მაშინას, თუ ადამიანის იმუნური სტატუსი სუსტია. თუ მან გადაიტანა რაიმე დაავადებები, ან უტარდება რაღაცა ისეთი მედიკამენტებით მკურნალობა, რომელიც იწვევს იმუნიტეტის დაქვეითებას, ან აქვს სხვა თანმხლები მნიშვნელოვანი დაავადებები და ავადმყოფის ასაკი. ამ სლაიდზე წარმოდგენილი არის ინფიცირებიდან დაავადებაში გადასვლის რისკი ასაკთან მიმართებაში. ყველაზე ხშირად და ყველაზე იოლად ინფიცირებიდან დაავადება ვითარდება მცირე ასაკში. აი ქვედა ხაზი ამ სლაიდზე მიგვითითებს იმას, რომ ბავშვების 50%, რომლებიც ინფიცირებულები არიან, ხდებიან შემდეგ туберкулёзით ავად. 1-დან 5 წლამდე ასაკში ეს არის 24%. შემდეგ უკვე კლებულობს 16%-ამდე და საბოლოოდ უკვე იმ პირების რიცხვი, რომლებიც ხდებიან ავად და რომელთა იმუნიტეტი ნორმალურია, მხოლოდ 6%-ია რისკის ქვეშ. დაავადება ადვილად ვითარდება, როგორც მოგახსენეთ, დაქვეითებული იმუნიტეტის მქონე პირებში, იმუნოდეპრესანტებით, კორტიკოსტეროიდებით, მკურნალობისას, აი ჩვენთან ჩვენს კლინიკაში ონკოჰემატოლოგიურ განყოფილებაში ხშირად გვაქვს ხოლმე ჩვენ კითხვები ხომ არ რაღაც გაურკვეველი დაავადება, როდესაც არის რთულდება პროცესი, მაშინ გვიწევს ხოლმე, ხომ არ ქონდა ამ ბავშვს უკვე ინფიცირებული ხომ არ იყო туберкулёзით, ხო არ განვითარდა туберкулёзი. დიაბეტის, თირკმლისუკმარისობის, ონკოლოგიური დაავადებების მქონე პირებში. ბავშვთა ინფექციური სნეულებების გადატანის შემდეგ. ჩვენ ქონია შემთხვევა, როდესაც დაავადება განვითარდათ ბავშვებს წითელას გადატანის, ყივანახველას, ჩუტყვავილას ან წითურას გადატანის შემდეგ. დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ ფაქტორებს, ცუდ საცხოვრებელ პირობებს, შიმშილს,
არასრულფასოვან კვებას. Ადამიანის იმუნოდეფიციტური ვირუსით ინფიცირებულ პირებს ტუბერკულოზის განვითარების შანსი 30-ჯერ უფრო მაღალი აქვთ. Და ცნობილია ისიც, რომ შიცი და ტუბერკულოზი ერთად ქმნიან ლეტალურ კომბინაციას. Და ცნობილია ისიც, რომ შიცით დაავადებული პირების დაახლოებით 30-40% ტუბერკულოზით ხვდება. Როგორია ბავშვებში ტუბერკულოზის ფორმები და სიმპტომები? ხშირად ბავშვებში ტუბერკულოზის სიმპტომები ძალიან მცირეა. ზოგჯერ შეუმჩნეველიც კი არა და ისიც არის ცნობილი, რომ ბავშვებში არამძიმე ტუბერკულოზის მქონე ბავშვებში 50-50% საერთოდ სიმპტომი არ აღენიშნებათ. ტუბერკულოზის სიმპტომები პირობითად ორ ჯგუფად შეიძლება დავყოთ. პირველი ეს არის ზოგადი სიმპტომები, ინტოქსიკაციის სიმპტომები, რომელიც სხვა დაავადებებსაც შეიძლება ქონდეს. და მეორე ჯგუფი ეს არის უკვე თვითონ დაზიანებული ორგანოს შესაბამისი სიმპტომები. და რატომ დავყავით ასე? იმიტომ, რომ ეს დაზიანებული ორგანოც შეიძლება იყოს ფილტვი ან ფილტვგარეშე სხვა ორგანო და საერთოდ ტუბერკულოზი იყოფა ტუბერკულოზური დაავადება ფილტვისა და ფილტვგარეშე ფორმებად. სისტემური ხასიათის სიმპტომების დროს სიმპტომები ტუბერკულოზის დროს თანდათან ვითარდება. გამოიხატება ტემპერატურის მცირე აწევით, ადვილად დაღლით, უმადობით, წონის მატების შეჩერებით ან პირიქით, წონაში კლებით, ღამის ოფლიანობით. თუმცა შესაძლებელია, რომ დაავადება ძალიან წვავედაც დაიწყოს, მაღალი ცხელებით, ძლიერი ადინამიით, მძიმე და ეს კი მიგვითითებს უკვე დაავადების მძიმე ფორმაზე და ძალიან საშიშია. ყველაზე ხშირად ფილტვები ზიანდება, ეს არის ხველა, რომელიც ორ კვირაზე მეტხანს გრძელდება, უფრო მშრალი ხველა ან ნახველიანი. თუმცა ბავშვებს ნახველის გამოყოფა უძნელდებათ, ხველა ხანგრძლივდება და მორეციდივე ხასიათი შეიძლება მიიღოს. შეიძლება აღინიშნებოდეს თუნქვის გაძნელება, მსტვინავის სუნთქვა, ტკივილი გულმკერდის არეში და იშვიათად სისხლიანი ხველაც. ბავშვებში ხშირია ტუბერკულოზის ფილტვგარეშე ფორმები და ამით ისინი განსხვავდებიან მოზრდილებისაგან და სწორედ ამასთან არის დაკავშირებული ის, რომ ბავშვებს გადაცემის ნაკლებად უნარი გააჩნიათ, იმიტომ რომ გადაცემა ხდება ძირითადად ფილტვის ფორმის ტუბერკულოზის დროს და სხვა ფორმის დროს ფილტვგარეშე ფორმებიდან გადაცემა ძალიან იშვიათია და ბავშვებში ამ ფორმას უკავია დაახლოებით დაავადების 25-35%. ფილტვგარეშე ფორმებიდან ყველაზე ხშირია გულმკერდში და ლიმფური კვანძების და პერიფერიული ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი. ეს კვანძები არის შეიძლება იყოს კისრის, ყბისქვეშა, იღლის, ნებისმიერი ლავიწზედა და შედარებით უფრო იშვიათი არის საზარდულის ლიმფური კვანძების დაზიანება. შესაძლებელია რომელიმე მხოლოდ ერთი ჯგუფის ლიმფური კვანძების დაზიანება, მაგრამ შეიძლება გამოვლინდეს მრავალი ჯგუფის მცირედ ოდნავ გადიდებული ლიმფური კვანძების სახითაც. აქ წარმოდგენილია ესეთი გადიდებული ლიმფური კვანძები იღლიის, ეს მჩვილი ბავშვია და კისრის არეში. საყურადღებოა ძალიან მუცლის ღრუს ტუბერკულოზის, მუცლის ღრუს ორგანოების ტუბერკულოზის და ის შეიძლება გამოვლინდეს მუცელში მდებარე ლიმფური კვანძების დაზიანების, ნაწლავის დაზიანების და პერიტონიუმის ტუბერკულოზის სახით, ანუ ტუბერკულოზური პერიტონიტის ხაზით. ასეთ პაციენტებს აღენიშნებათ მუცლის ტკივილი. შეიძლება ამ ტკივილსთან ერთვოდეს არამყარი ნაწლავთა მოქმედება, შეიძლება ყაბზობით მიდიოდეს ან მონაცვლეობით დიარეასა და ყაბზობის მონაცვლეობით. შეიძლება განვითარდეს მუცლის გადიდება მაშინ, როდესაც პერიტონეალური სითხე იმატებს და ზოგჯერ ძალიან დიდ ზომას აღწევს ხოლმე მუცელიც. მაგრამ ამასთან ერთვის ხოლმე აი ზოგადი სიმპტომები, რომელიც მე ზემოთ ჩამოგითვალეთ. საწყის ეტაპზე შეიძლება გამოვლინდეს კანის დაზიანება კვანძოვანი ერითემის სახით, რომელიც უფრო ქვედა კიდურებზე ვითარდება. ეს არის გაფანტული მოწითალო მოლურჯო ფერის ოდნავ მტკივნეული გამონაყარი. საშარდე სისტემის ძვლებისა და სახსრების ტუბერკულოზი კი უფრო გვიან ვითარდება, თუმცა შეიძლება შეგვხვდეს მცირე ასაკშიც, უფრო მეტად იმ დროს, როდესაც ყველა ორგანოში ვითარდება ტუბერკულოზი, ანუ ადგილი აქვს ტუბერკულოზის დისემინირებულ ფორმას. შეიძლება განვითარდეს მენჯბარძაყის, სახსრის, მუხლის, ხერხემლის, ნეკნის ტუბერკულოზი ან სხვა ნებისმიერი ორგანოს ტუბერკულოზი. აი ამ სურათზე გამოხატული არის ბავშვი, რომელსაც აქვს ხერხემლის ტუბერკულოზი, ხერხემლის დეფორმაცია კუზის სახით. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია ტუბერკულოზური მენინგიტი, გამოყავი კიდევაც მე აი ეს ფორმა ტუბერკულოზისა, რომელიც არის ყველაზე საშიში და მკურნალობის გარეშე
აუცილებლად ფატალური შედეგით მთავრდება იგი. დაავადება უფრო მეტად თანდათან შეუმჩნევლად იწყება. ზოგადი ზემოთმერად ჩამოგითვალეთ იმ სიმპტომებით და მას ემატება შემდგომ ძილიანობა, არაადეკვატური რეაქცია გამღიზიანებელზე, სავსე ყიფლიბანდი შევსებული ხდება, ღებინება ეწყება, კლუნჩხვა, ძილიანობა და კეფის დაჭირვა, ბოლოს და მენინგიალური სიმპტომები და საბოლოო თუ კი არ დაისვა დიაგნოზი, უკვე ძალიან ძიმდება და მთავრდება სიკვდილით ეს პროცესი. ყოველივე ზემოთქმული და ნათელია, თუ რაოდენი მნიშვნელობა აქვს ბავშვებში ტუბერკულოზის სწრაფ გამოვლენასა და სწორ მკურნალობას. და აქედან გამომდინარე, რაოდენ დიდია არა მხოლოდ ფთიზიოპედიატრების, არამედ ზოგადი პედიატრების და თვითონ მშობლების პასუხისმგებლობაც, რათა დროულად გამოავლინონ ეს დაავადება, ეჭვი მიიტანონ ამ დაავადებაზე და მიიყვანონ იგი ექიმთან. როგორ უნდა მოიქცეს დედა, როდესაც ახლობელს, რომელთანაც ბავშვი ხშირად ხვდება, იმყოფება, ფილტვის ტუბერკულოზი აღმოაჩნდება. აუცილებლად უნდა მიმართოს ფთიზიოპედიატრს. მე მინდოდა ამაზე უფრო ვრცლად საუბარი, მაგრამ ცოტა არა სამედიცინო განათლების პირებისათვის ცოტა რთული იქნებოდა იმისი გაგება. რა როლი უჭირავს BCG ვაქცინაციას ტუბერკულოზის დაცვაში? ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მოწოდებით BCG ვაქცინაცია რუტინულად ტარდება ტუბერკულოზის ენდემურ ქვეყნებში და საქართველოში იგი ტარდება დაბადებიდან მეორე-მეოთხე დღეს. მაგრამ მისი ეფექტურობის შესახებ ძალიან დიდი კონტროვერსია არის. და ცნობილია, რომ იგი ტუბერკულოზის განვითარების რისკს ამცირებს მხოლოდ 50%-ით. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ იგი ხელს უშლის ტუბერკულოზის ყველაზე საშიში ფორმის, ტუბერკულოზური მენინგიტის და დისემინირებული ტუბერკულოზის განვითარებას 60-80%-ით. ამრიგად, თუ თქვენ ბავშვი ამჩნევთ, რომ მას აქვს ადვილად დაღლა, უმადობა, ტემპერატურის მატება, წონაში მატების შეჩერება, ან პირიქით წონის კლება, გადიდებული ლიმფური კვანძები აქვს კისერზე, ყბის ქვეშ, იღლიაში ან სხვაგან, მას აქვს ზედმეტი ძილიანობა, თავის ტკივილი, ღებინება და კიდევ ზემოთ ჩამოთვლილი მრავალი სიმპტომი, რომელიც მე თქვენ მოგახსენეთ, გახსოვდეთ, რომ არსებობს ტუბერკულოზი, რომ ის არ არის სამარცხვინო და მრავალ ძალიან ცნობილ და დიდ პიროვნებას ჰქონდა და განკურნებადია, თუ დროულად მიმართავთ ექიმს. გმადლობთ ყურადღებისათვის.